სამშობლოს გავყიდი მე ფულის გულისთვის. დაიწყო ჩაწერა. დიდი ბოდიში გიორგი უშიკიშვილის პაროდიას ვაკეთებდი. კარგი, გადავალთ მაგ თემაზე. თუმცა მე მინდა სხვა თემით დავიწყო. ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ჩვენი გადაცემის შემდეგი ეპიზოდიდან, სადაც ჩვენ განვიხილავთ ხოლმე ყველაზე ხმაურიან მოვლენებს საქართველოში. ეს თემა საჩემოა ნამდვილად, რადგან ბავშვებმა სცემეს გლოვოს კურიერს. და როგორც იცით, ჩვენი გადაცემის მეგობრები არიან, რა თქმა უნდა, 16-17 წლის ბავშვები, რომლებსაც ხელზე ბრატო ადასმერწი აწერიათ და ხალხს ხოცავენ და პრეზიდენტის კარაქებს იპარავენ და მიდიან უპრობლემოდ 15 და 20 წლის ციხეში, ასე რომ დიდი მადლობა მათ ჩვენი გადაცემის დასპონსორებისთვის. მაგ პრეზიდენტის კარაქებიდან ჩვენ გადაცემას შემოსდის 20% წილი. ასე რომ მე მინდა განვიხილოთ ერთი თემა. ჩვენმა ძმებმა სცემეს გლოვოს კურიერს და ეს გლოვოს კურიერი რაღაცით მე მგონი უკმაყოფილოა და ბიჭო რა ხდება, აბა ნახოთ. არ მეგონა საერთოდ არ ველოდი აი უკნიდან. ზურგს უკან ლაჩრულად უღირსები არიან ზოგადად ლაჩრები, ასე ზურგს უკან ვინ არიან უღირსები და ლაჩრები? გამოდი შენ საბურთალოზე, აბა. ყველა ხო დარწმუნებული ვარ, რომ ეს ადამიანი აღარ იმუშავებს საბურთალოზე, მაგრამ იმიტომ რომ იმ ბავშვების ძმაკაცები ხომ კიდევ გარეთ არიან და არ უნდა იძახო ჩემო ძმაო ესე, რომ ეს ლაჩრები და ეს უღირსები ზურგიდან დამესხნენ თავს. აი ეს დაზარალებული ადამიანი გაგებაში არ არის თბილისი როგორ მუშაობს, ან ბავშვები როგორ მუშაობენ და ბავშვების გონება როგორ მუშაობს, იმიტომ რომ იმის შემდეგ რაც სცემეს და გადარჩა, ადამიანი კიდე გამოდის და ლაჩრულად დამესხნენ თავს. შველო, წინიდან რომ მოსულიყვნენ და წინიდან ერთხად შენთვის 5 კაცს რა, აი მოერეოდი 5-ვეს? Iron Man-ს უყურე ბოლო დროს თუ ჩაკა ნორისის ფილმებს უყურე ბოლო დროს თუ რა გონია 5 ადამიანთან ჩხუბი, რომლებიც გამწარებულები არიან პირველ რიგში საკუთარ თავზე, იმიტომ რომ საკუთარ თავს ებრძვიან 16-17 წლის ბიჭები და საკუთარ გონებას ებრძვიან, რადგან აწოებათ ყველაფერი, მაგ დროს უნდათ ყველაფერს დამტკიცება და საკუთარ თავთან აქვთ ბრძოლა და ამ დროს ხვდები შენ ადამიანი, რომელიც აბრაზებ იმათ და ეუბნები, ლაჩრები ხართ ბიჭო, რა ლაჩრები, შვილო, რით ვერ ისწავლე. ადამიანი რომ გაკვეთილს ცემითაც ვერ სწავლობდეს, ეგ ძალიან იშვიათია. ისევ სცემენ ამას. ისევ გაივლის საბურთალოზე, ისევ გააჩერებენ, ისევ ჩაუმტროვენ სახეს. და მე უბრალოდ მინდა ისწავლოთ რა სხვებმა მაინც, რომ დაინახავთ ვიღაცა რის გამო მოხდა, მოიცა ერთ წამი ეს ავხსნათ, რატომ დავიწყეთ ესე შუაში, რატომ შევვარდით, მოდი თავიდან დავიწყოთ ყველაფერი. ეს გახლავთ გლოვოს კურიერი, რომელიც მივიდა მისამართზე, როდესაც მივიდა, აქ დახვდა ერთი 4-5 ადამიანი, 16-17-18 წლის ბიჭები, რომლებიც რაღაც შავებში არიან ჩაცმულები, ხელზე ნაკოლკები აქვს და რაღაცას ეძებენ ბალახებში. ამათ შეხედა მიყვარს ესეთი მიამიტი ადამიანები. ტიპმა შეხედა როგორ ეძებენ ვიღაცა ახალგაზრდები ნარკოტიკს და უცებ ტელეფონი ამოიღო და რეკვა დაიწყო. ოღონდ ეს მართლა რეკავს იმასთან, ადრესატთან, რომ ალიო გამარჯობა თქვენთან ვარ მოსული. ეხა 5 ბიჭი ეძებს რაღაც ნარკოტიკებს დამალულს და დაინახეს, რომ ტიპი მოვიდა, გაჩერდა, ამათ შეხედა და ტელეფონი ამოიღო და რეკვა დაიწყო. და ამას რეაქცია არ აქვს, იმიტომ რომ გონებაში არ მოსდის საერთოდ ისინი რას აკეთებენ, ისინი ვინ არიან, რომ საშიში ბავშვები არიან, ამას არ მოსდის გონებაში არაფერი. და ეგ ხომ მტკიცდება ამით, რომ დღესაც იძახის, რომ
ლაჩრულად დამესხნენ თავს შვილო რო არ მოგკლეს მადლობელი არ ხარ იმიტომ რომ იმათ ეგონათ რომ შენ პოლიციაში რეკავდი და შენ მოკვლას აპირებდნენ რეალურად იმის გამო რომ თვითონ არ წასულიყვნენ ციხეში და შენ არ ჩაგეშვა ისინი მოდი გავაგრძელოთ ყურება ცემაზე და ძალადობაზე არ ვიცინი დედას ვიცავარ მე ვიცინი მიამიტობაზე იმიტომ რომ ზრდასრული ბიჭია და ესეთი მიამიტობა რა ვიცი მე დესაც საუბრობდი ტელეფონში მოვიდნენ უკვე და შენ ვისურეკავ შენ დაგვასმინე ხო ახლა ნუ გვატყუებ დავით ახლა 17 წლის ბიჭები არ გეტყოდნენ რომ შენ დაგვასმინე ხომ ახლა არ არის დავით ესე რაინდულად მოწყობილი ცხოვრება როგორც შენ გასწავლდნენ რა ვიცი თუშეთში ან მასში მთებში არ არის რაინდული ცხოვრება თბილისში დედას გეფიცები თუ იყოს ეს რაინდულობა შემორჩენილი ასე რომ ცოტა რაღაცა ქენი რა ცხოვრება ისწავლე ჩემო ძმაო ესე არ გამოვა ცხოვრება რომ შენ გეგონოს რომ ვიღაცას თუ შენთან ჩხუბი უნდა მოვა და იმას ხანჯალს ჩაგიგდებ შუაში და ჰეი შენ მე შენ დუელში გიწევ სუფთა მუშტებით და დაიფურთხებს მუშტებზე და ჰეი მოდი აქ აბა ვიჩხუბოთ არ ხდება ესე შვილო და ფეხებშიც ურტყეს ადამიანს ესეც ახსენეს ასე ხოდა დაელოდეთ მაგას გეუბნები გამოძიებას ყველა კითხვაზე იქნება პასუხი აბსოლუტურად რამდენამდე უნდა დაველოდო ჟურნალისტი მეორე დღეს მივარდა პოლიციის განყოფილებაში და რამდენი ხანი ველოდოთ უკვე 6 საათია გასული დანაშაულიდან როდის დაიჭერთ ყველა დაჭერილია აბსოლუტურად ყველა დაიჭირეს დამშვიდით ახლა ჟურნალისტები ამას გამოაცხადებს ტევე პირველი რომ აი მეგობრებო 5 დღის წინ რომ მივარდი მე პოლიციაში და როდის დაიჭერთ თქო ესენი ყველა დაჭერილები არიან პოლიციამ ყველაფერი გამოიძია ყველა დამნაშავე დაკავებულია ამას გაგიმხელენ არა არ გაგიმხელენ მაგრამ რომ იცოდეთ ვინც თავს დაესხა იმ საწყალ კურიერს ყველა დაკავებულია უბრალოდ მე მინდა გლობოს კურიერობაზე ვიხდაო ზოგადად ყველაზე მომგებიანი სამსახურია ხომ დღესდღეობით საქართველოში და ჩემი აზრით ეგ საერთოდ კონტრაქტშიც წერია რომ აი ყურე აუცილებლობები პირველი ჩანთა უნდა გეკეთოთ მეორე ფორმა უნდა გეცვათ მესამე პირნათლად უნდა შეასრულოთ დაკისრებული მოვალეობები და მეოთხე შეიძლება ყოველდღე მოკვდეთ ეს ხო კონტრაქტში გიწერიათ რომ შეიძლება ყოველდღე მოკვდეთ იმიტომ რომ არ არსებობს ესეთი სამსახური სადაც 5 და 6000 ლარს გამოიმუშავებ და თქვენ ესე თავისუფლად იაროთ გლოვოს კურიერები რომ იღვიძებთ ყოველთვის უნდა ფიქრობდეთ რომ ღმერთო დღეს არის ის დღე როდესაც მოვკვდები და მიდიოდეთ შემდეგ აი რა პრობლემაა იმიტომ რომ 6000 ლარს რომ გამოიმუშავებთ დიდი ბოდიში რა 6000 ლარის გამო ხალხი რაღაცა შახტებში მუშაობს და ისინიც რაღაც 3000 ლარს გამოიმუშავებენ და თქვენ რომ 6000 ლარს გამოიმუშავებთ ისიც არ გინდათ რომ ვიღაცამ დანადაგარ ტყას 1000-ში ერთხელ ის ხო გვახსოვს რომ ერთხელ ერთმა ტიპმა საერთოდ გლოვოს კურიერს ესროლა იმის გამო რომ ლუდი დაავიწყდა ანუ ადამიანი მიდის და გამარჯობა, გამარჯვეთ, თქვენ შეკვეთა. ოპა, ეხლავე, აგერ 4 შაურმა, 4 სიგარეტი, და აუ, ლუდი დამავიწყდა. ძალიან დიდი ბოდიში. გამოვასწოროთ რამენაირად და ის იარაღს იღებს და ბუღ გესვრის. ანუ შენ უნდა მიიღო ეს ყველაფერი, რადგან 6000 ლარზე მუშაობ. ხომ? და რა პრობლემაა? ზოგჯერ ვიღაც გესვრის, ზოგჯერ 5 ბავშვი დაგხვდება და დანას გაგიყრიან, ქცემენ, ასფალტზე სახეს გარტყმევინებენ, იმის გამო რომ ეგონებათ რომ შენ პოლიციაში რეკავ, როდესაც ისინი ნარკოტიკს ეძებენ ბუჩქებში. ჩვენ გადაცემა ძალადობის წინააღმდეგაა, უბრალოდ ჩვენ გადაცემა არის რეალიზმის მომხრე. და როდესაც ყველას გირჩევთ, როდესაც
ერთი 5 ცალ 17 წლის ბავშვს ნახავთ, რომლებიც შავებში არიან ჩაცმულები, ზაფხულში, რომ ტყავის კურთკები და ტყავის დუტის ისინი აცვიათ მონკლერები და ხელზე აწერიათ რაღაც BDS მაგ დროს აუარეთ გვერდი რა, აუარეთ ძმაო გვერდი რა. არა, იმენა მაინც ისევ რაინდები ერთ-ერთზე გამოდით. კაი, გადავიდეთ შემდეგ თემაზე. შემდეგი თემა გვახლავს კიდევ ერთი ელიტისტის განცხადებები და ეს გულის ტკივილი სამშობლოზე. ერთწამე. დაუმშვიდდი, რადგან ისე ტკივა ამ ხალხს გულის სამშობლოზე ისე განიცდიან, რომ აი მეც ესე მემართება ხოლმე ბოდიშს გიხდით ამ ორწამიანი პაუზისთვის უბრალოდ ჩავისუნთქე, ამოვისუნთქე. კინაღამ ქართველობა დავკარგე, კინაღამ რუსეთს შევუერთდი, მაგრამ დაუბრუნდი ახლა. შემდეგი პერსონაჟი ჩვენ გადაცემაში ყავს კიდევ ერთი კლოუნი, რომელიც ცდილობს, რომ აი ხალხთან ახლოს ვარ. მე თქვენიანი ვარ, ძმებო, მე ჩვეულებრივი კახელი, მაიტა ღვინო, მწვადი, მაიტა, ჯო, ვოუ. მაგრამ რეალურად არის, რა ვიცი, მილიონერი და როგორც დაავალებენ, ისე ისაუბრებს. და ამის დამამტკიცებელი საბუთები გაჩნდა ტელეკომპანია იმედმა, რადგან ძალიან მიხარია, რომ ამუშავდნენ ძლივს და ყველას კონტრარგუმენტებს უდებენ, რომლებიც იწვევენ ამ რუსოფობიას საქართველოში. კახეთში მაქვს სასტუმრო. ჩვეულებრივი ადამიანია, ყველას ხო გვაქვს კახეთში სასტუმროები. მე 2 მაქვს თქვენც 2. ჩვეულებრივი ადამიანები ვართ. როდესაც რუსები რეკავენ ხოლმე რაღაცა ან ღონისძიებონოთ ან ქორწილი რაღაცა ყოველთვის ვამბობთ უარს. გამარჯობა. პატრიოტი. როდესაც რუსები რეკავენ ხოლმეო, ყოველთვის ვამბობ უარს, ანუ აი ამდენად პატრიოტია და ამდენად ჩვენიანია და გული შესტკივა დილით რო იღვიძებს ხოლმე და კბილების ხეხვის დროს, აი აფხაზეთზე ტირის რა და წვერის გაპარსვის დროს ანწუხელიძეზე ფიქრობს და აი ესეთი ადამიანი გვახლავს რა, ბატონი გიორგი. ვნახოთ შემდეგ იმედმა რა გაუკეთა. აი მაგალითად ორ შაბათს გვაქვს რამდენიმე ნომერი თავისუფალი. რუსეთიდან არიან რა და ან კვირტეგუსტაცია რაღაც მსგავსი აქტივობები ხო არ გაქვს. ეს იმედის ჟურნალისტი, ვინც უჩალიჯებს 9-ჯერ უმეორებს, რომ რუსეთიდან არიან და იმ ადმინისტრატორშას ვაფშე კიდია, რომ კაი კიდია, საიდანაც გინდა იყვნენ, ვერ ხვდება ვერაფერს. ნუ რა თქმა უნდა, ვერ მიხვდება, იმიტომ რომ მისთვის უცნობია ეს დირექტორი გამოდის და დირექტორი პაკაზუხობს ჩვენ წინაშე, საზოგადოების წინაშე, მე რუსეთიდან არაფერს და არავის მივიღებ. თორემ ადმინისტრატორმა არც იცის. ჩვეულებრივი გოგოა, კი ბატონო რუსეთიდან დიახ ვიღებთ სტუმრებს. ნომერსაც მივცემთო, ღვინოებსაც დავაგემოვნებინეთ. ყველაფერს ვიზამთო, თავზე შემოვევლებითო და ეხლა ამ გოგოს რას უნდა ვერჩოდე, ხო? ჩვეულებრივი ადმინისტრატორია, ჩვეულებრივად პასუხობს, ნომერს უჯავშნის ადამიანებს. უბრალოდ აი ეს დირექტორი ყავთ ეგეთი და იმედია მართლა ეგეთი იდიოტი არ არის და მართლა ფულს არ გართმევთ თქვენ. და მართლა რუსების წინააღმდეგი არ არის, იმიტომ რომ რუსები ყავს ყველაზე მეტი ტურისტები საქართველოში და სასტუმროს ნებისმიერი თანამშრომელი მისი დირექტორის წინააღმდეგი უნდა იყოს, რომლებიც იტყვიან, რომ რუსი ტურისტები ჩემთვის მიუღებელია, რადგან რუსები ტოვებენ ჩაის, ტიპსებს, ღიპიანი რუსი კაცები, რომლებიც თავის გამხდარ პატარა რუს გოგოებთან ერთად არიან, ისინი ყოველთვის გიტოვებენ ჩაის.
მე მიმუშავია სასტუმროში, მე ვიცი ყველაფერი. ხო და მოკლედ იმედმა ხო გაუჩალიჩა ეს და ძალიან კარგადაც გაუჩალიჩეს, იმიტომ რომ ყველა ესეთი ადამიანი უნდა გამოაშკარავდეს. ყველაფერი იმითი პატიოსნებით და იმითი არ ხდება, როდესაც ერთი ადამიანი ბინძურ საქმეებს მიმართავს და ბინძურად თამაშობს თამაშს, შენც ბინძურად უნდა ითამაშო, იმიტომ რომ ესე არ ხდება, რომ შენ პატიოსნად და ის ვიღაცა ჩეთერი იყოს, ხო? ახალგაზრდებისთვის გასაგებად. ვიღაც თუ ჩეთერობს, შენ ჩეთერულად უნდა უპასუხო. იმედმა შეუსრულა. კარგი, ამის შემდეგ ბატონმა გიორგიმ გამოაქვეყნა პოსტი, რომ კიდევ ერთხელ განვმარტავ, რომ რუსულ მუსიკას, ღონისძიებას და გართობას არ ექნება ადგილი ჩემს სასტუმროში. რაც შეეხება ღამის თევას, სტუმრებს ეროვნების მიხედვით ვერ გავფილტრავთ. ანუ რას ვაკეთებთ ბატონო გიორგი? კარგი, ღამის თევა, აი ადამიანი, რომელიც რჩება თქვენ სასტუმროში და მაგალითად ვრეკავ იქ reception-ში, რომ თუ შეგიძლიათ რომ ხაჭაპური გამომიცხოთ, რა ხო გაქვთ თქვენ სამზარეულო სასტუმროში? კი ბატონო გვაქვს ხაჭაპური რომ გამომიცხოთ. ეს ითვლება რუსების გართობად? რადგან მაგაზე თანხმდებით. მე რომ შეგიკვეთოთ, რომ აი თუ შეგიძლიათ რომ ერთი კუთხე მომიწყოთ, სადაც თქვენ საუკეთესო ღვინოებს გამომიტანთ და მე მოვალ და დავაგემოვნებ, რომელიც მომეწონება შევიძენ თუ არა და უბრალოდ დაგემოვნებაში, დეგუსტაციაში გადაგიხდით ფულს. ეს მოსულა. აბა რა აღარ მოსულა? აი რა აღარ მოსულა, ბატონო გიორგი, კონკრეტულად გვიპასუხეთ, რა აღარ მოსულა და რაზე იძახით, რომ რუსები ჩემთან არ დაიშვებიანო. ტანკი T-34 არ მოსულა, ხო T-34 ჩემს სახლშიც არ მოსულა, გაიხარეთ, რა ვიცი, მაგარი პატრიოტი ხართ, ხო? T-34 არსად არ მოსულა. ადამიანი იძახის, რომ ნომერში დავაბინავებთო, ღვინოებსაც გამოუტანთო, საჭმელსაც ვაჭმევთო, ჩვენ აუსსაც გამოიყენებენო, ყველაფერს გამოიყენებენო ჩვენ სასტუმროში რაც არისო, მაგრამ რუსული ღონისძიებები არ დაიშვება. რაღა ღონისძიებები? რუსულ პარადს არ ჩაატარებთ თქვენ სასტუმროში? ანუ პუტინი არ დაიშვება კონკრეტულად თუ კადიროვი არ დაიშვება. აი რაღა არ დაიშვება, ბიჭო, რაღა არ დაიშვება. სასტუმროს მეტი რამოვალეობა აქვს. პუტინი დაგირეკავთ და გთხოვთ, რომ ბატონო გიორგი, я хочу парад провести. რა, парадზე უარს ეტყვით? парадზეც არ ეტყვით მომენტ უარს, მაგაზეც დათანხმდებით თუ სწორი ფული იქნება შემოთავაზებული, მაგრამ ანუ რას აკეთებთ? რატომ ხდებით ესეთი კლოუნები ზოგადად? ადამიანი მშვენიერი მომღერალი ხარ, ხო? ეს როგორც ნინო სუხიშვილის არ იყოს, მშვენიერი მოცეკვავია, მშვენიერი მასწავლებელია ცეკვის. თქვენც მშვენიერი მომღერალი ხართ, მშვენიერი მასწავლებელი ხართ სიმღერის. რა გინდათ, ბიჭო, ვინ გეხვეწებათ ამ ყველაფერს, რომ გამოდიხარ და რუსებს არ დაუშვებთ და ხო, შენ თანამშრომლები რაზე შეჭამენ პურს? იმუშავებენ რაზე, 300 ლარზე თუ 400 ლარზე. რუსებს თუ არ დაუშვებ, ვის დაუშვებ, აბა? და ვითომ არ იცი პროცენტულად ეხა ტურისტები ვინ უფრო მეტი შემოდის რა საქართველოში და ვინ უფრო მეტი ისვენებს. ხო, აი სუიმიდან, ახალი ზელანდიიდან ყავთ, ხო, ბატონო გიორგი, თქვენ სასტუმროში უმეტესი ტურისტები. რუსები არა, რუსებს არ უშვებთ. კლოუნო თქვენ, ბიჭო, და ნუ იბანძებთ თავს. შვენივრად ცხოვრობთ თავისუფალ სამყაროში და თავისუფალ ქვეყანაში და აი მართლა იმსახურებთ რუსეთში ცხოვრებას, რომ ადამიანი ესე ღიად გამოდიხართ, იძახით, რომ ჩვენი მთავრობა რუსულია, ამ მთავრობის დედავატირე უნდა გადავაგდოთ და ამ დროს ტიპი მილიონერია, სასტუმრო აქვს, რაღაც ჯგუფები ყავს, ერთ-ერთი საუკეთესო მომღერალია, ერთ-ერთი საუკეთესო სიმღერის მასწავლებელია საქართველოში, ყველაფერი აი ესე აქვს, რა, ესე ყვავის ყველაფერი ამის ცხოვრებაში და ეს მთავრობა დამპალი რუსები, რა დამპალი რუსები, შველო, მართლა წინამთავრობა რო ყოფილიყო და ეგრე წასულიყავი წინამთავრობის წინააღმდეგ, ეხა იჯდებოდი 50 წლით ციხეში. მოვიდოდნენ შენთან მაგ სასტუმროში, აი ესე გიზამდნენ, ეს რა არის? ეს რა არის? 1 კილოგრამი ჰეროინი? ყურის უკან რატო გედო 1 კილოგრამი ჰეროინი? და რო იტყოდი რომ ეს ჩემი არაო, დაგცინებდნენ, დუბინკებს დაგარტყამდნენ, გაგიშვებდნენ 50 წლით ციხეში. შენი ოჯახი რას იზამდა? წავიდო და სტრასბურგში, მერე დაალევინებდნენ რაღაც ჩაის და აღმოჩნდებოდა რომ ოჯახს თურმე ალერგია ქონია ამ ჩაიზე.
რა ეგრე არისო? ეგრე არისო ბატონო გიორგი, ჰა? ხო და ნუც ანცარებთ ძალიან გთხოვთ და ქართულ ხალხს ნუატყუებთ და თქვენი საქმე რაც არის სიმღერა და სიმღერის სწავლა მომავალი თაობისთვის ასწავლეთ და ბონუსად რომ ბიზნესები გაქვთ შეირგეთ რა შეირგეთ ძმაო არა მაინც იმენა რა ყველას ეხამონდა ეგ ნინო სუხეშვილი გუშინ წინ ჩამოვიდა რუსეთიდან და мне Русетчи никогда нет это моя страна და გიორგი უშიკიშვილი დღეს გამოდის რომ ჩემი სასტუმრო რას არ მიიღებს ბიჭო მაჩვენი აბა ამონაწერები ერთი კლოუნო რა ამონაწერები მაჩვენე მართლა რამდენი რუსი მიგიღია და დამალაპარაკე შენ თანამშრომლები რამდენად მეც უხდიან რუსები ვიდრე ვიღაცა ევროპელები იმიტომ რომ ევროპელები აზრზე არ არიან ტიპების დატოვების და ამერიკელები არიან ნომერ პირველები და მერე რუსები არიან ტიპების დატოვებით მე მასწავლეთ ეხა რადგან ბატონო გიორგი მე ვერ მასწავლეთ მაგას რადგან მე ვმუშაობდი მაგ სფეროში მეც თქვენსავით ესე მთავრობას არ ვეტანებოდი და მე ჩემთვის არ მოუციათ მილიონები რომ ამეშენებინა რაღაცა სასტუმროები და ისე მე რუსებს კოცნით მიყვარხარ ჩემი გამომწერები Ciao, cacao.